ეს ტაძარი ბაგრატ მესამე მაგო თავის დროზე ორი გმირი ქართველის დავითის და კონსტანტინეს რომელიც დაიღუპენ მაშინდელ იმ დროის პუტინთან მურვაყრუსთან ბრძოლაში და შემდეგ ბაგრატ მესამე მათ სახელზე ააგო ეს წირვალე ტაძარი რომელიც შემდეგ კომუნისტებმა გასულ საუკუნეში გასწორეს მიწასთან და მაქსიმალურად აბუჩად აიგდეს და დასცინეს ამ წმინდა ნაწილებს ჩვენ ისტორიულ მეხსიერებას და ჩვენ გადავწყვიტეთ ამ ორი წლის წინ დიდი რესტავრაციის ჩატარება და დიდი ტაძრის აღება ის რომ ასობით ეკლესია საქართველოში აღდგა მაგრამ ეს ტაძარი განსაკუთრებული სილამაზის არის თუმცა რა თქმა უნდა ჩემთვის მაინც გვირგვინი მე უფესთან ერთად აქ დიდი აღგენის სამუშაოებს განსაკუთრებით იმერეთში და დანარჩენ საქართველოს არის ბაგრატი რომელიც მომავალ წელს უნდა აღდგეს იმიტომ რომ ბაგრატი არის სიმბოლო ძლიერი ერთიანი საქართველოს და ამაზე ძალიან ინტენსიურად მუშაობთ. თუმცა მოწამეთა ეს არის ძალიან კარგი შესავალი, რომ გელათში არის საინტერესო სამუშაოები, გარშემო რამდენიმე სხვა ტაძარი აღდგა და ახლებიც აშენდა, მაგრამ ეს ტაძარი ამაზე მუშაობ მიდი რა 2 წელიწადზე მეტი მეგონი ხო უკვე რა 2 წელი და ბოლოს დაგვიდგა ეს ლამაზი დღე, როცა ეს დღესასწაული შეგვიძლია აღვნიშნოთ ჩვენ ძალიან განახლებულ ტაძარში. ბაჩოს მინდა თქვა რომ ეხა ბახეთიდან მოდიო და იქ ნეკრესში ვიყავი, ნეკრესიც გავს აქაურობას, ისიც ამ ბოლო ხანებში აღდგა და ეს არის იმხელა საგანძური გვაქვს ჩვენ უბრალოდ მართლა არ მხოლოდ სოფლიო მაღალი ცოდა ეს, არამედ ქართველებსაც კი ბევრი რაღაცა ქონდა დავიწყებული და აი ხა ყველაფერი ბრუნდება უკან და ეს მე ძალიან მახარებს რა თქმა უნდა. ბატონო პრეზიდენტო, ჩვენ აღმოჩენილია აი სწორედ ყოვლადწმინდა სამება, ჩვენი ანგელოზი მიქაელი 4 ეს არის რიგოში და ბზაში გაგეძებული სამების ხატი, რომელიც დღესაც თქვენ სახელზე ვაკეთებს. ის იქნება თქვენი მფარველი და იმ დიდი საქმეების კეთების სამადლობელი, რასაც თქვენ უკეთებთ სულ ეს საქმე.